და პირდაპირ ალექსანდრუშკას დაბადების დღეზე აღმოჩნდით, მეგობრებო, ჩვენს უკან არის ულამაზესი ფონი, როგორც ხედავთ, გულშინ ძალიან გვიანობამდე ვუმზადებდით მე და დედაჩემი ალექსანდრას აი ამ ლამაზ კუთხეს და ახლა რომ გაიღვიძებს, ვფიქრობ რომ ძალიან და მოეწონა, ძალიან უნდა გაუხარდეს სამწუხაროდ სახლში მარტო ვარ და დილას მინდოდა და ჩავსულიყავი რომ ალექსანდრასთვის მეყიდა ფერადი, აი მისნაირი ლამაზი და ფერადი ტიტები, თუმცა სამწუხაროდ ახლა სანამ გაიღვიძებს ამ ყველაფერს ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ უბრალოდ ავტობო დაძინებული მე გაიღვიძებს და ამ ყველაფერს ნახავს უჩემო და ეს რა თქმა უნდა არ მინდა და მოკლედ ახლა გადმოვა დედაჩემი და იტოვებს ალექსანდრას და მე უკვე მშვიდად წავალ ვუყიდე ალექსანდრას ტიტებს ერთი წუთით კიდევ რაღაც უნდა გაჩვენო ის აი ესეთი ვარდისფერი კაბა, რომელიც ხოთეშორის შარშანაც ეცვა დაბადების დღეზე. თუმცა ახლა ჩვენ გვექნება ბარბი პარტი და ვფიქრობ, რომ ეს კაბა ძალიან თემატური იქნებოდა დღეს ალექსანდრუშკას დაბადების დღეზე, მაგრამ თან როგორ რაღაც მოქვს იცით, აი ყველა გოგორო ერთნაირი ვართ. ის იმაზე მეცვა და ახლა ხوار ჩავიცვა და ბავს არაფერი არ ესმის რა თქმა უნდა, მაგრამ აი როგორც დედას გული მწყდება ახლა, რომ ისევ ის კაბა უნდა ეცვას ალექსანდრას. ოთ ის კაბა მინდა ისევეცოს, იმიტომ რომ თემაში ძალიან კარგად ჩდება, თან ძალიან უხდება. ანუ შეიძლება და კაბის ყიდვა გვაქვს კიდევ სხვადასხვანაირი კაბები, რომელიც არც მიან წინა დაბადების დღეებში ალექსანდრას, თუმცა ის ფერები სხვადასხვა არის და აი ბარბისთვის შესაბამისი ახლა არის აი ეს კაბა. თუმცა წინაზე ნახე ესე ზუსტად ვერ გეტყვით ადგილზე რომ მივალ თუ ყველაფერი მომეწონება, აუცილებლად რეკომენდაციას გავუწევ და გაჩვენებთ მათ კაბებსაც. გაკვირთ მაქვს ეს გავლით მაქვს ნანახი და მახსოვს რომ თვალში ძალიან ეფექტური კაბები მომხვდა და მინდა რომ მივიდე, ნახო ეს ყველაფერი ადგილზე დავათვალიე რომ ამიტომ ეხა დედაჩემს რომ უცბად გადმოვიდეს, მე ჩავიდე, ნახო ეს კაბები და თუ რაღაცაზე ძალიან გავგიჟდი, მაშინ ამ კაბას შევცვლით, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო რომ წინა დაბადების დღეზე ეცვა და რაღაცა გული არ მიშვება, მინდა რომ ახალი კონდეს. აი მინდა რომ სხვა კაბა ეცვას ამ დაბადების დღეზე. ის წინაზე ხო ეცვა, ახლა მინდა რომ სხვა ეცვას რა ვქნა. აი ესე ვარ. შეიძლება ზედმეტად ვაკეთებ ყველაფერს და ზედმეტად პანიკიორობ, მაგრამ ნუ რა ვქნა, გული მეთან აღრება, ესე რომ თქვა და გული სადღაცას მწყდება და აი ეს რაღაცა დანაშაულის გრძნობა რო არ მაწუხებდეს, ამიტომ მირჩევნია გადავიხადო. ვუყიდო არა, ალბათ ქირით არის, არ ვიცი თუ იქნება ქირით, ჩვენთვის იდეალური ვარიანტი იქნება, ვიცი რომ საქართველოში ქირავდება კაბები. გარდა ამისა, უნდა ჩავიდე იუსტიციაში და წამოვიღო ჩემი განკორძინება. დღევანდელ დღეს დაემთხვა, იქ ჩემს დაბადების დღეს დაემთხვა განკორძინება, აქ ალექსანდრას დაბადების დღეს დაემთხვა ჩვენი განკორძინება. ამიტომ დღეს სიხარულით და ძვი ბედნიერებით წავალ და პირველ რიგში ჩემთვის ამ საჩუქარს გავიკეთებ და წამოვიღებ უკვე განკორძინების საბუთს და ვიქნები სრულიად თავისუფალი მოქალაქე და აღარ შემაწუხებს ის რო იმას რომ გავხედ მე ხომ აღჯერ კონცილებაში ვარ. ა ხუმრობ რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ასეც ანუ გაქვს მაინც რა ეს რაღაცაა გაწუხებს როგორც არის. მე ასე ვარ ყოველ შემთხვევაში, სხვასთან არ ვიცი როგორ ხდება ეს ყველაფერი. დაგხსდო ასეთი ამბები ჩემო კარგებო, ძალიან ბედნიერი ვარ დილიდან. მახსენდება ალექსანდრას დაბადება, აი უცბად ესე დაიბადა 1015 წუთზე და მახსოვს რამხელა თოვლის ფიფქები ცვიოდა, ციდან ვერ გიხსნით. მე გამიკეთე საკეისრო და მახსოვს ესე რომ ვიწექი და დიდი ესეთი ვიტრაჟული ფანჯრები იყო და აი რო არ მოგატყო და ამ ხელა ფიფქები ცვიოდა და სულ თოვლით იყო გადაპენტილი, აი იმ ხელა თოვლი იდო რომ ჩვენ მაშინ დიდი მანქანა ყო და გვიჭირდა ვერ ასწრებდნენ ტრასების გაწმენდას, იმ ხელა თოვლი მოდიოდა და დედაჩემიც მაშინ მინსკში იყო ჩამოსული კარგად მახსოვს და ის პერიოდი რაღაცა სასწაულოდ მახსოვს და ინსტაგრამზეც დავდეპოსტი რომ ვერ წარმომიდგენი, ანუ მართლა ვერ ხვდები როგორ ვცხოვრობდი ამდენი წელი ალექსანდრას გარეშე და თურმე შენი შვილი რო იბადება როგორ ყველაფერი იცვლება შენ ცხოვრებაში. მაშინ ადრე მეგონა რომ ძალიან ბედნიერი ადამიანი ვიყავი და რაღაცა ძალიან კარგად ვცხოვრობდი, მაგრამ
ეს არაფერი არ ყოფილა იმასთან შედარებით, რასაც ახლა განვიცდი და გავდივარ ალექსანდრასთან ერთად. საოცარი გოგოა, თქვენ ეს ძალიან კარგად იცით, ალექსანდრა არის ხოლმე უკეთილესი, უსაყვარლესი, ცოტა ისეთი არის კიდევ იცით, ცოტა ჯიუტი არის, მაგრამ მომწონს მე მასში ეს სიჯიუტე და ვცდილობ, რომ არ შევეხო, ანუ ხანდახან უბრალდები ხოლმე. მაგრამ ვიკავებ თავს, არ მინდა შევეხო მის სიჯიუტეს, იყოს ესეთი ცხოვრებაში აუცილებლად გამოადგება, იმიტომ რაღაცა დოზით უნდა იყოს და არ მინდა ზედმეტად შევეხო ალექსანდრას ხასიათს. როგორიც არის გიჟდები, გიჟდები კერჭკუა მეკეტება და აი არ ვიცი, ყველაფერს რომ მირჩევნია აი ესეთი არის. ხო და რა ვიცი, ამდენი წლის განმავლობაში თქვენს ხედავთ ალექსანდროშკას, პრაქტიკულად თქვენს წინ გაიზარდა, მახსოვს 6 თვის იყო ალექსანდრა, რო დავიწყე ვლოგების გადაღება და აგერდღეს უკვე 6 წლის გახდა, ძალიან დიდი გოგოა, სკოლაში წავა, მოკლედ რაღაცა სასწაულები ხდება ჩვენს თავს, რაც საქართველოში ჩამოვიდით ხო, სულ აქტიურად, სულ სადღაც ასვართ, სულ რაღაცით ვართ დაკავებული და ალექსანდრა თვითონ შოქშია, ისე მოსწონს აი ეს საქართველოს ვაიბი, აი სერიოზულად გეუბნები ბავში გუდაუში მეუბნება რა ვიძინებით რა უკვე ყველგან და წევართ და ესე წამოყო და ყურში მეჩურჩულება დედა აი მე ბაღს იქ დავამთავრებ და მე აქეთ წამოვიდეთ საცხოვრებლად და აი ჩემთვის ეს იყო როგორი ტალჩოკი იცი რომ yes აი თქვენ ხო იცით მე რატომ არ გადმოდივარ აქეთ საცხოვრებლად განა იმიტომ რომ არ მინდა ჩემი ქვეყანა და არ მიყვარს ჩემი ქვეყანა და მსგავსი რაღაცები კი რა თქმა უნდა უკეთეს ვისურვებდი აქაური ცხოვრების დონეს რა თქმა უნდა უკეთეს ვისურვებდი მაგრამ მაინც ჩემი ქვეყანა მირჩევნია იმ ქვეყანას ხო მე უბრალოდ იმ ქვეყანაში დავრჩი ჩემი შვილის კეთილდღეობისთვის ძალიან განვიცდიდი იმ სიტუაციას რომ აი ისედაც ეს რაღაცა დაშორება ოჯახის დანგრება ბავშვი აი იდეალურ გარემოში რომ იზრდებოდა და ბახტა მარტო აღმოჩნდა мама არ არის მარტო დედასთან არის სხვა სახლშია მოკლედ აი ეს ყველაფერი ძალიან განვიცდიდი ალექსანდრა ამ ყველაფერს როგორ მიიღებდა და მე ამ ყველაფრისთვის დრო მჭირდებოდა რომ ბავშვი ნელ-ნელა შეჩვეულიყო იმ გარემოებას, რაშიც აღმოჩნდა სამწუხაროდ და დღეს აი ხო ხედავთ რომ ჩამოვედით საქართველოში, არ ვიცი, ყველა ალექსანდრესთვის ვცდილობს რომ რაღაცა გააკეთოს, უნდათ რომ აი ალექსანდრა გამოვიდეს მაქსიმალურად უმტკივნეულოდ აი ამ სიტუაციიდან, რომ რაშიც აღმოჩნდა და ზუსტად ვიცი მისი ნათლიები ან ჩემი მეგობრები, ყველა ჩემს ირგვლივ, ჩემი ნათესავები, ახლობლები, დედა, ჩემი мама, ჩემი აი ყველას უნდა რომ ალექსანდრა უმტკივნეულოდ ამოვიდეს. თუმცა ეს შეუძლებელია მაინც, იმიტომ რომ მიხომ ვიცი რა განიცადა ალექსანდრამ და რა დაგჭირდა იმისთვის, რომ ეს ტიკები მოეშორებინა, შიშები მოეშორებინა, ეს დარდი მოეშორებინა, ეხლა მეტირება, მაგრამ დღეს არ მინდა რომ ვიტირო, პირიქით ძალიან ბედნიერი ვარ, რომ საქართველოში ვარ და 6 აი ადრე, ძალიან ადრე ვფიქრობდი იმას, რომ სულ ალექსანდრა ეხა აქ ცხოვრობთ, სულ აქ აქვს დაბადების დღე და მინდოდა რომ აი ჩემებთანაც ყოფილიყავით და სულ ადრე ვფიქრობდა 6 წლის რო გახდება ალექსანდრა, თქო აი ოქროს დაბადების დღე რო ექნება, ბებიასთან ვიქნებით და იქ გადავიხდით დაბადების დღეს, იქ ვიქნებით და აი საგიხდეთ, ოღონდ ყველაფერი კარგი. ყველაფერი აი ჩემი ფიქრების მეშინია თქო ადრე ვამბობდი და ვიღაცა მამაზე დამცინა თქო რაღაცა ისეთი კომენტარი იყო ადრე ბევრ რაღაცის რო ვფიქრობდი ის აი ეხლა მიხდება ოღონდ სერიოზულად გეუბნებით ბევრი რამე მიხდება ამიტომ ძალიან გთხილად იყავით თქვენს ფიქრებთან და ყოველთვის პოზიტიურად იფიქრეთ. და მართლაც რომ აქ ვართ 6 წლის ოქროს დაბადების დღე, 6 მარტი, ვაკეთებთ ძალიან დიდ და ლამაზ დაბადების დღეს, იმიტომ რომ აქ არასოდეს არ გაგუკეთებია და უნდა ყოფილიყო რაღაცა გრანდიოზული და ძალიან გრანდიოზული და რაღაცა იმას ხურავთ და სასწაულებს ვაკეთებთ თქო არა, მაგრამ დღეს ალექსანდრას ექნება სუპერ დაბადების დღე, სუპერ წამყვანი სასანათლე აგვეყოლება, ეს ყველაზე მეტად მიხარია, იმიტომ რომ სოსოს პროფესიონალიზმი აი
წერალებს ცდება და გვექნება ულამაზესი ტორტი, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს თქვენს გაჩვენებთ, გაგიზიარებთ ყველაფერს ნახავთ აუცილებლად და მოკლედ წამოყვებით დაბადების დღეზე. ალექსანდრამ გაიღვიცა წავედი მოვიყვან. А ну-ка, подарок открывай. Вау! Дети! Я не знаю, как его. Ну, очень просто. Вот так, раз. Раз, два. Вот так. Опа! Ты видишь, какой у тебя красивый подарок? А ты знаешь, как это? Там мелки я еще вижу. Оу, давай помогай. Ты отсюда тяни, а я отсюда буду. Вау, дядя, давай еще. Вау. Вот это да, Александра. Нравится? Побежали. Твой пирог ракс, да хуй, ухурет. Ага, ах. Девушка с ухурет, куда уши, я говорю, да, и сакра. Лох, обидать с хуйри, я к дому цуари. А я волшеб. Сколько тебе годиков, скажи всем подписчикам. 6. Ура, большая уже у меня доченька. Обожаю тебя, люблю. Очень сильно люблю. Обними маму, сильно. Красиво обнимемся, да? Александрушка, сакмаш я уквает, ален диди мадлова, если ты ломази сячу крестуис, эха, Александра, даха. Ой, осторожно, осторожно. Я сейчас помогу тебе, подожди. А если ты нахаты, да, вхатет, мы да, Александрушка, дили дан, да, бады бистхезе, ален, если ты хияру ли да, перадия, рогорец, член варт, мы да, Александрушка. Александрушка, мы сеги дрез колопер шейд лепа, вот это зистас, мас шакар, час, все, иди ручки помой, больше нельзя. Ես դավխատը մետա, ես Ալեքսանդրամ սոպելի դավխատը, ոս սախլի արիստը շիգնիտ խորովի արիանով, սա ինտերեսուամ։ Սատվոլ է դա մավից խոտ այխա վիվլի, այ ես է, լոցուտիա, որակարգի ամին դիա, սաոց հարիտ բիլի, գեմրիելի, Ալեքսանդրուշ Ավեք իտեք ու դա որ շիմգոնի, արա, արա, ուշը սախլ ուծվատ գավիք ձետ դա, պիրոլ էրկ չի չեմ չույս գավիք էտ ոտ աչուխեր դա, ծամովի խոտ չեմի, կանքործ ինեպա, դա մերը գավիտ էտ կաբազ է, ուծտիցի սախշի Հաշեն ամդրոս ուտ իրոդի կանքործ են է բազտա է խացանցից ուղթիցիլիտ որ մոսում դայի տրորոգոր կողնով սկեիվլ եմ սխոխետ։ Հաղաքին ամդիվա տիկտոք զրով վիտով է կուտաբախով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 
ყველას დრომ და როგორ უნდა ვიყო კარგად ასეთი დამემართა, ძალიან კარგად. იმაზე კარგად არ ვიდრე წარმოგიდგენიათ. აი, აქ მივდივარ მეგობრო, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ
მომეწონება და ასებიც ადეკვატური იქნება. Katie's baby dress. Წავიშლებ ამ ნახოთ. გულის ლამაზი აქ. ახლობენ. ორი ლამაზესი კავებია. მეც ლამაზი ვარ აქ. და დღეს აქცია, რეაქციაში მოხვდით და ყველა კავარის 40 ლარად. ძალიან მაგარია, ეხლა ალექსანდროშკასთვის მაშინ ავარჩიოთ ერთი ძალიან ლამაზი კაბა. დღეს გვაქვს ბარბი ფართი დაბადების დღე აქ და რაღაცა ისეთი ვარდისფერი გვინდა და ძალიან ლამაზი. აუ, რასასწაულია, შორიდან დაგინახეთ წინა დღეს და მეთქი უეჭველი და ავიდეთ. გოგო, აქ ლამაზი ვარდისფერი კაბა, მაგრამ ის გვეცვა წინა წელს. გააფრენს ამას რომ ნახავს. ესე ჯობია რა ვაჩვენათ. ნახეთ. თავზე ბანტი ხო არ გაქვთ რამე ლამაზი? კიდევ რა გვაქვს ლამაზი? ის საოცარი კაფები გაქვთ. საოცრებაზე საოცრება. ეს ფერიც როგორი ლამაზია. ეს ფერთან უყარს. აი მე რა საოცრება. აბა ჩემი კაბა მაჩვენეთ. ამოდ მე დავკიდებ იმაზე და მე უფრესი ლამაზი დავაჩვენებ. მოვედი ბუშტებზე. ციფრები გვჭირდება, ვაიმე რამდენია და როგორი ლამაზი. არ მიყვარს საშილად უჟმური ხალხი. აი სადმე რომ შედიხარ და სახეთრო გიზდიან რა, აფეთრო გავალებ. ან მუშავდა რატო შემოხვედიში. აი რატო შემოხვედი ხა, რა გინდა და ეგეთ სახეთრო ზიან რა. ხოდა ამიტომ შესაბამისად მაგ მაღაზიაში არც არის არ გაჩვენებს და არც რეკომენდაციას არ გაუწევ მაგათიან. ალექსანდრას თუ შეუკვეთე ბურსტები ჩაფიქრებული მაქვს ერთი პატარა ესეთი ლამაზი სცენა კადრი. დიდი ხანია მაღაზია ფიქრობ, ჯერ კიდევ მინსკიდან მოყოლებული. ამიტომ ესეთი ამბები. ხაცათამდე მუშაობ და ამერიკან ახლა ცოტა ხანში და მეტყვიან ექნება თუ არა ის ციფრები როგორიც მე მინდა და როგორ ფერშიც მე მინდა. ბარემ აქვე ავიღებ და ორი ხმაური აქვს და ბარემ აქვე ავიღებდი და გადმოვიტანდი ბაზარში. დღეს აქ გვექნება ალექსანდრას დაბადების დღე. აი მაქსი ლენდი. ძალიან იმედგაცრუებული მოვედი აქ მოლში. ადრე ძალიან ლამაზი ყვავილები ქონდა და ახლა საერთოდ არაფერი არ ქონდა. არა და რამდენი ვიარე რომ აქ მოსულიყავი ყვავილებზე. ახლა ისე ვიქით უნდა გადავიდე მომეშალა ნერვები, მაგრამ არ ვიშიტლებს. მივდივართ რომ ალექსანდროშკას მოყიდოთ ლამაზი ყვავილები ძალიან მწყურია თან. აი ძალიან მწყურია. არაუშვის წავა სამწუხაროდ ტიდები არ იყო, მაგრამ აი ესეთი ნარცისები და იაიები ვუყიდი. არასოდეს არ ნახავ სხვათაშორის ალექსანდრას. აი აი ესენი ნარცისები კიდევ არის ჩვენთან. ავიღე ალექსანდროშკასთვის და მომივიდა დაბადების დღეზე და დატოვებული მყავს ველოდები სტუმრებს და ოიმე ესე გაიქცეს თორე გავგიჟდები. იმ გოგოსთან არაფერი შეიცვალა რომ მივედი მაინც უშმურად იყო. ფენი ტორტის მოგვიტანეს ალექსანდრა. ვთხოვე რომ ეს ბურთები დაემატებინათ, მაგრამ როგორც ჩანს არ დაუმატებიათ, მაგრამ არავისას სანთლები გქონდა ესეთი ბარბი. აი ესე ძალიან ლამაზია, ძალიან კარგია. აი ამაზე მეშინოდა რომ ესეთი არ იქნებოდა, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ძალიან ლამაზია. ჩვენი სტუმრები უკვე ნელ-ნელა მოდიან. ბავშვები თამაშობენ ალექსანდროშკას ბუშტებით. ალექსანდრაც აქ არის ლამაზე.
ჩემი შავტუხა ბავშვები ემილი როკორილა ჩემი დრუნჩი ყვინ არის ჩემი ლამაზი დრუნჩოვი სიმპათიური ბოდიშ მე მაპატიეთ სიმპათიჩნი შავტუხები არიან ესენი ყველანი ალექსანდრა სენ არ ხარ შავტუხა გოგორი ლამაზი ხარ ძალიან ლამაზი ხარ აი სად მიდის ერთი ვიცოდე ო როგორ ხარია ესე არ გამომივიდეს, მაგრამ მე წინა რომ პატარა საჩუქარი გავუკეთო იუბილარს. ესე იგი, როგორც ვიცი, ოქროს დაბადების დღეა ჩვენს იუბილარს და მეც ესეთი პატარა საჩუქარი გავუკეთე. აი ესეთი ოქროს კულონი მოუტანე ჩვენს იუბილარს. მოდი დედიკო გავუკეთე, აბა ყველაზე როგორ მოუხდება? თავი რომ მოეწონა. აა, რა მაგარია. კარგი. აა, გვარიმე. მოსულიყავი ადამიანური თითებით. აბა. აა, ის არ მომეწონა, იქ მოგწოვოს ხოჩაბი ხარ. აჰა, ეს შე. მე მოდი ჩაათხელი. აი ასე. ესე იგი, სანამ შეხა კიდევ სტუმრები მოვლენ და ძალიან მაგრად გავერთობით ვითამაშებ და მანამდე ბავშვებო გემრიელად უნდა მივიერთოთ, ხო? ბარბი, ბარბი, ვაიმე ვიმონი და შემა. ალექსანდრე, ჩაიხუნე. ვაიმე შემოდე. ვიცი რომ მომერე ჩაიხუნე ბარბის. აი რა ჩაიხუნე ის ბარბის ჩაიხუნე მოდი. აი ეს არის ალექსანდრე ჩაფუტება. ეს არის ჩაფუტება, რა თქმა უნდა. ასე იცი ჩაფუტება. ეს არის ჩაფუტება, რა თქმა უნდა. აა, ბილიჯი ჩაფუტება, ხო? ბილიჯი გაიგე. ეს ჩაფუტება. ესე იგი, ბაბუ, ვიცი შენ რომ ძალიან ხელი დაარმოსულ ხარ? მადლია. აბოლიციონერი ჩემსაო და რაიმე მიმოვიდა ჩემთან სამი ორი ერთი ძალიან მეური სული იყო დარჩაგიძინოს. და ჩვენ ხმალავა დავითხოვოთ სამამდე. 1 2 3 და შევდე. აიოშე, დიდი ხოცა, დიდი ხოცა, დიდი ხოცა, დიდი ხოცა. და აიოშე, როგორ საქმე გაგვიწია?
მოსას. ბიო, უფასო 7 და კინოთეატრის ბილეთი 4 პერსონაზე. ეს შენ. მე რეკომენდი კონსულტაციები. მეორე, უფასო 8 საათიანი და ერთ პერსონაზე ბანკების ვაუჩერი. ეს თქვენ ორი კვირა სამ სამივეს ვარა. და მესამე შენ თუ გეკანდება უფასო 8 საათიანი 4 პერსონაზე ბილიარდის ვაუჩერი ესეც შენ. Ага, даже я уже максимум если шестого из этого записался в этот раз. Ready? Let's go. Happy birthday to you.